უფლება და თავისუფლება. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიოს ეთერშია უფლება და თავისუფლება. მე ვარ მედეა იმერლიშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალადობასა და არასათანადო მოპყრობაზე სკოლებში, ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულებებში. ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენთან სტუდიაში მოვიწვიეთ მაია გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ეკა სხილაძე, საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე და თამარ მალაზონია, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პოლიტიკისა და პროგრამების სამმართველოს უფროსი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. სტუდიის ტელეფონის ნომერს გამოვაცხადებ 24092 მოსწავლეთა 13% და სკოლის თანამშრომელთა 4% ბავშვის მიმართ ძალადობად არ მიიჩნევს ცემას, მოსწავლეთა 27% და სკოლის თანამშრომელთა 12% ბავშვის მიმართ ძალადობად არ მიიჩნევს წამორტყმას, ყურის აწევა ძალადობად არ მიაჩნია მოსწავლეთა 42% და სკოლის თანამშრომელთა 13%. ეს არის ამონარიდი საქართველოს სახალხო დამცველის სპეციალური ანგარიშიდან ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულებებში მოსწავლეთა მიმართ ძალადობის კუთხით არსებული მდგომარეობა. სულ რამდენიმე დღის წინ საქართველოს სახალხო დამცველმა ეს ანგარიში წარუდგინა საზოგადოებას. და მოდით დღევანდელი გადაცემაც სწორედ ამ ანგარიშით და ამ კვლევით დავიწყოთ. ეკა თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. აი ამ კვლევის შესახებ რომ გვიამბოთ, რამდენ სკოლაში ჩატარდა შემოწმება, მთელი საქართველო მოიცავით თუ არა და ასე შემდეგ. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს. ჩვენი აპარატის მიერ და გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით განხორციელდა აღნიშნული მონიტორინგი 109 სკოლა მოვიცავით მონიტორინგის ფარგლებში, მათ შორის იყო როგორც საჯარო, ასევე კერძო სკოლები და სკოლა პანსიონები. ეს მოკვლევა ჩატარდა საქართველოს მასშტაბით, ყველა მუნიციპალიტეტის დონეზე ჩვენ შევეცადეთ რომ დაგვეფარა როგორც სოფლად მდებარე სკოლები, ასევე დიდ კონტინგენტიანი სკოლები ქალაქებში მდებარე, რომ დაგვენახა სურათი ბავშვის მიმართ ძალადობის ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულებებში. კვლევის მთავარი შედეგებიდან რაც შეგვიძლია ვთქვათ ორიოდე სიტყვით არის ის, რომ გავრცელებულია ბავშვის მიმართ ძალადობის როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური ძალადობის ფორმები. ეს ხდება როგორც არასრულწლოვანთა შორის, ასევე ხშირია, მათი თქმით, ხშირია სკოლის პერსონალის მხრიდან ძალადობრივი დამოკიდებულებები. ცალსახად გამოკვეთილია ყვირილი როგორც კომუნიკაციის ფორმა უფროსებისგან არასრულწლოვანთა მიმართ, ხოლო ბავშვებს შორის ბულინგი ერთგვარად კომუნიკაციის სახედაც არის ქცეული, რაც რა თქმა უნდა შემაშფოთებელია. და როგორც თქვენ თქვით, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ძალადობის აშკარა ფაქტებს როგორც ბავშვები და ვერც სკოლის პერსონალი ძალადობად არ აღიქვამენ, რაც გვიჩენს მოლოდინს, რომ ის რაც გამოვლინდა და რაც პროცენტები გვიჩვენებს, რომ რაც გარკვეული ტიპის ძალადობის ფაქტები ხდება, იმაზე გაცილებით დიდი მასშტაბების მატარებელია ეს პრობლემა ამ დაწესებულებებში. დიდი მადლობა. განაცემის მსვლელობის შემდეგ კონკრეტულ საკითხებს კვლავ მივუბრუნდებით თქვენი კვლევიდან. მაია, თქვენთან მექნება შეკითხვა. აი ძალადობა კვლევის შედეგებით თქვენ მანამდეც გაეროს ბავშვთა ფონდს სულ რამდენიმე წლის წინ 2013 წელს თუ არ ვცდები ჰქონდა სპეციალური კვლევა საზოგადოების მიმართ, საზოგადოების დამოკიდებულება ძალადობის მიმართ. შეგვიძლია დინამიკაში რომ შევხედოთ ამ პროცესს, რამდენად იცვლება ძალადობის მიმართ ჩვენი ყველას დამოკიდებულება? მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები რადიო მსმენელს. დიახ, საქართველოში სამწუხაროდ მოსახლეობის ნახევარი დასაშვებად მიიჩნევს ბავშვთა მიმართ ფიზიკური ძალის გამოყენებას. ეს გაეროს ბავშვთა ფონდის 2013 წლის კვლევის მონაცემებით, რაც სამწუხარო რეალობა არის, იმიტომ რომ დაუშვებელია, რომ მოსახლეობის ნახევარი ტოლერანტული იყოს ბავშვთა მიმართ ძალადობის მიმართ. ზოგადად გააზრება საზოგადოებაში ძალადობის არ არის ამ მხრივ თანხმობა.
რა მიიჩნევა ძალადობა ჩვენ საზოგადოებაში. ზოგს არ მიაჩნია ძალადობად ისეთი ფორმები, როგორიც არის, თქვათ, ყურის აწევა იქნება ეს თუ დარტყმა, ცემა და ხშირად გვსმენია ისეთი გამოთქმები, რომ აი ჩემი შვილია, რასაც მინდა იმას უზამ, თქვათ და თავი გამალახინა, ესე იგი მან მოიქცა ისე, ეს ბავშვი მოიქცა ისე, რომ თავი გაალახინა, ესე იგი აუცილებელი იყო ძალადობრივი ქმედების გამოყენება. შესაბამისად ეს დაუშვებელია, იმიტომ რომ ბავშვის მიმართ ძალადობა არის დაუშვებელი, ნებისმიერი ფორმის ძალადობა ჩვენ არ გულისხმობთ, მხოლოდ მძიმე ფორმებს ძალადობის არ მოვიაზრებთ და ეს განმარტებული არის საქართველოს კანონმდებლობითაც თუ რას ნიშნავს ძალადობა, ნებისმიერი ფიზიკური ზემოქმედება, ასევე ფსიქოლოგიური ზემოქმედება ბავშვზე, ასევე უგულებელყოფაც მიჩნეული არის ძალადობად, რომელიც ძალიან მძიმეზე გავლენას ახდენს ბავშვზე და სამწუხაროდ ბავშვი განიცდის ამგვარ მოპყრობას არა მარტო ოჯახში, არამედ სკოლის სასკოლო დაწესებულებებში, სკოლებში, ანუ ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულებებში ჩვენ 2 წლის წინ ჩავატარეთ სახალხო დამცველის ოფისმა ჩაატარა ჩვენი დახმარებით მონიტორინგი, ასევე სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაწესებულებებში და იქაც გამოვლინდა საკმაოდ შემაშფოთებელი სურათი. ანუ ზოგადად ფუნის ქვეყანაში არის ის, რომ ძალადობა არის მიღებული და არის მიჩნეული როგორც სოციალური ნორმა და მოსახლეობა სწორედ ქცევის ამგვარ მოდელებს ანიჭებს უპირატესობას და როდესაც ბავშვი, რომელიც არ იზრდება თუნდაც, რომელიც ხედავს, რომ სწორედ ქცევის ეს მოდელი არის წარმატებული და ის არ არის ადამიანი, რომელიც ამგვარ მეთოდებს მიმართავს გაკიცხვის ობიექტი, მერე ის უკვე თავად იწყებს ამგვარი ქცევის მოდელების გამოყენებას სხვებთან მიმართებით, იმიტომ რომ მას გონია, რომ ეს არის წარმატებული ქცევის მოდელი ჩვენ საზოგადოებაში და სწორედ ეს უნდა გავაკეთოთ როგორც საზოგადოებამ და შევთანხმდეთ, რომ რა არის ძალადობა, რომ აი ეს ყოველგვარი ქმედება, რომელიც ბავშვის ფიზიკურ ზიანს აყენებს, ფსიქოლოგიურ ტრამვას აყენებს, ეს არის ძალადობა და უნდა დავამსხვრიოთ აი ეს მითი, რომ ეს კარგი არის ბავშვის აღზრდისთვის და რაღაც დისციპლინური მეთოდია და უნდა აღმოფხვრათ ის, რომ ეს იყოს ქცევის წარმატებული მოდელი. აი ჩვენ ბევრი გვაქვს სამუშაო როგორც საზოგადოებას და გაეროს ბავშვთა ფონდს აქვს დაწყებული უკვე მუშაობა, რომ დაიწყოს ქცევის და სოციალური ნორმის შეცვლისკენ მიმართული კამპანია ბავშვთა მიმართ ძალადობის შესახებ და ამ მიმართულებით ჩვენ გვექნება კიდევ მუშაობა, იმიტომ რომ ფართო დისკუსია უნდა დაიწყოს ჩვენ საზოგადოებაში თუ რა არის ძალადობა და რამდენად მძიმეზე გავლენას ესახმეს არა მარტო ბავშვის განვითარებაზე, არამედ თვითონ საზოგადოების განვითარებაზე, იმიტომ რომ შემდგომ ეს ჯაჭვი გრძელდება და რაღაც ესეთი სურათს ვიღებთ, რომ მთლიანად ყველა ძალადობს, ხო ბავშვზე ძალადობენ, შემდგომ ბავშვი ძალადობს, მერე ის იზრდება და სხვებზე ძალადობს და მთლიანად ფუნი უკვე ესეთი ძალადობრივია და უნდა წახალისდეს როგორც ოჯახში, ასევე სკოლაში და ნებისმიერ ადგილას პოზიტიური აღზრდის მეთოდები, პოზიტიური პედაგოგიკა, ისეთი მეთოდები, რომელიც ურთიერთთანამშრომლობაზე, ურთიერთპატივისცემაზე იქნება დამოკიდებული, რაც ხელს შეუწყოს ბავშვის სწორედ ამგვარი უნარჩვევების განვითარებას და ზოგადად საზოგადოებაში ჰარმონიული თანაარსებობის პრინციპების დამკვიდრებას. დიდი მადლობა, ჩვენ მსმენელი ყავს. მოდით მოვისმინოთ შეკითხვა და მოგესალმებით. გამარჯობა. ასეთი კონფლიქტი რო წარმოიშობა მოწაფესაც მასწავლებელს შორის, მასწავლებელი ცოდვა არ არის? ესე იგი, ბავშვი როგორ არის მართალი? მაშინ 7 წლის ბავშვები შეიყვანონ სკოლაში და დისციპლინას კარგად დაემორჩილებიან. თორე 5-6 წლის ბავშვები ცოდნი არიან და პედაგოგიც ცოდვა, რომ ბავშვს ვერაფერს ვერ აგებინებს. კეთილი, დიდი მადლობა, რომ და კიდევ მეორე შეკითხვაც გვაქვს უკაცრავად, ისე რომ მოვისმინოთ. მოგესალმებით. ეცეთ რა მაინტერესებს ძალიან ესე იგი ხშირად ხდება ასეთი რამ, არსებობს საჯარო სკოლები, რომლებიც შემდეგ გადაკეთდნენ კერძო სკოლებად. ასეთი სკოლა არის მაგალითად დიდი ღომში, არ დავასახელებ კონკრეტულად ამ სკოლას და მას შემდეგ რაც გადაკეთდა კერძო სკოლად, მას ხელშეკრულებაში ჩაედოთ პირობა, რომ ის ბავშვები, რომლებიც მანამდე სწავლობდნენ როგორც საჯარო სკოლის მოსწავლეები, მათთვის უნდა ესწავლებინა ამ სკოლას ყოველგვარი თანხის გადახდის გარეშე. მას
შემდეგ რაც გახდა ეს ესე იგი კერძო სკოლა, ეს ბავშვები პედაგოგების მხრიდან, ეს ბავშვი კონკრეტულად, ვიზეც მაქვს საუბარი, იქცა აგრესიის ობიექტი რატომღაც. არ ვიცი, ეს არის ერთი რომელიც მე ვიცი, მაგრამ სავარაუდოდ იქ სხვა მოსწავლეებიც ანალოგიურ მდგომარეობაში იქნებიან. ჩნდება შთაბეჭდილება, რომ ამ სკოლას არ სურს ესეთი ბავშვები, რომლებიც მათ შემოსავალს არ მოუტანენ. მე მაინტერესებს სახალხო დამცველის აპარატი, განათლების სამინისტრო, საერთოდ ვინმე თუ აკონტროლებს ასეთ სკოლებს და ვინმე თუ იცავს იმ ბავშვის უფლებებს, რომლებიც უშუალოდ პედაგოგების, დირექტორის ძალიან საშინელი აგრესიის მსხვერპლი არიან და პირდაპირ აიძულებენ მშობელს გაიყვანეთ ბავშვი ამ სკოლიდან, იმიტომ რომ არ აწყობთ მათ ეს ბავშვი. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. თამარ, მე მგონი ეს კითხვები უშუალოდ თქვენკენ არის მომართული, თქვენ შეგიძლიათ რომ ამ მწურავი პასუხი დასცეთ. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს, უღმეს მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის და დავიწყოთ მეორე კითხვით. ნამდვილად მსმენელმა სწორად აღნიშნა, რომ სკოლებს, რომლებიც ოპტიმიზირებაც მოხდა და გაიხსნა საჯარო სკოლის ბაზაზე კერძო სკოლა, აქტუალდებულება, რომ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე მიაწოდონ განათლება ბავშვს. კერძო სკოლების დიდი ნაწილი, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ასრულებს ამ ვალდებულებას იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტული შემთხვევა ფიქსირდება. გთხოვთ მშობელს, ბავშვს აუცილებლად მოგვაწოდონ ხმა, რომ ჩვენ გქონდეს შესაძლებლობა რეაგირებისათვის. ნამდვილად არ არის დასაშვები, რომ ბავშვი იქცეს ზეწოლის მსხვერპლად და მასწავლებელმა ან კერძო სკოლამ ბავშვი მხოლოდ შემოსავლის წყარო დაღიქვას. მით უმეტეს გარკვეული ვალდებულებები აქვს ნაკისრი, ასე რომ უმორჩილესად გთხოვთ მშობელს მიაწოდეთ ინფორმაცია, რომ დაუყოვნებლივ მიმართოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. ეს როგორც ხვდები, უფრო ფსიქოლოგიური ზეწოლა, ხო? იმიტომ რომ ასე სიტყვიერად ალბათ ვერ ეუბნებიან. შესაძლებელია შეუქმნან, არც სიტყვიერი არ არის გამორიცხული ბუნებრივია, იმდენად აღშფოთებული იყო მსმენელი, ვერ გამოვრიცხავთ რომ მსგავსი შემთხვევაც იყოს, მაგრამ მიუხედავად იმისა, სიტყვიერი იქნება, რეპლიკით იქნება, უხერხო მდგომარეობაში ჩაყენება იქნება თუ ასე შემდეგ, ნებისმიერ შემთხვევაში გთხოვთ მოგმართოთ. რაც შეეხება პირველ მსმენელს, აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ნუ მივიღებთ, როგორც მიხვდი სკოლაში მცირეწლოვან ბავშვს, რათა მასწავლებელს გაუმარტივდეს კლასის მართვა, ვერ დაგეთანხმებით ამაში, ჯერ ერთი იმიტომ, რომ სასკოლო ასაკად 6 წელია განსაზღვრული, როდესაც ბავშვი უკვე მომზადებულია ასაკობრივად თავისი დავისებურებებით შესაბამისობაში უკვე სასკოლო ასაკთან, რაც შეეხება ბავშვის დამორჩილებას, ბავშვის კლასის მოწესრიგებას, ამისთვის არსებობს ძალიან თანამედროვე ჰუმანური მეთოდები, რომელსაც მასწავლებლები სანამ პროფესიას დაეუფლებიან, უკვე ფლობენ გარკვეულწილად და გარდა ამისა გადიან გადამზადებას და შეუძლიათ განაახლონ, გაიცოცხლონ თავიანთი ცოდნა. არც ერთ შემთხვევაში კლასის მართვის მეთოდად, კლასის მართვის ხერხად არ უნდა იქნას მიღებული ძალადობა, არც სიტყვიერი, მით უმეტეს დაუშვებელია ფიზიკური. კეთილი, ჩვენ კიდევ ორი მსმენელი ყავს და მე მეც მეკნება თქვენთან შეკითხვები. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში. ეს მოგესალმებით კიდევ ყველაფრის ისა ძალიან ცუდია ეს. რატომ შემეიღენ ეს კერძო სკოლები? რა არის? რა მიზანია ეს კერძო სკოლები? უკეთესად ასწავლიან თუ რა? ცუდად იყო, კაცო, ცუდად დაამთავრეთ თქვენ, რომ დაამთავრეთ სკოლა. შეიძლება ეს რა არის? არა, გამხარს ის ფული რომ გადაიხადოს და ცოდვა არ არის. მე ესე იგი, ჩემცი სკოლა იყოს, მე იქ ვერ ვისწავლო, საჯარო იყოს, იმის ხერხბაზიანი იყოს. და უნდა ვიარო იქ იმაში სხვაგან. არა, სწორი ეს არა. კეთილი, თქვენი შეკითხვა ეს იყო, ბატონო. კეთილი, მეორე შეკითხვაც მოვისმინოთ. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. გენაცვალე, ძალიან შეშფოთებული ვარ. შტრიხს კოცაც მოусმინე, მე მუდმივი მსმენელი ვარ და აი თქვენს გადაცემასაც უსმენ. საბჭოთა სისტემაში რომ ეს არ ხდებოდა და გაუბედურებულია საქართველო, აი გული არ მომიწმინა გულმა და დაგირეკეთ და შეგაწუხეთ. საბჭოთა სისტემაში ჩვენ რუსეთი გვინდა. აი, კეთილი, კი ბატონო, მოდით მოვისმინოთ კიდევ ერთი შეკითხვა და ამით ალბათ დავასრულებთ კიდეც შეკითხვების მიღებას. ალო.
გისმენთ ქალბატონო პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით გენაცვალ. მე ცოტა გვიან ჩაგეთით, მაგრამ ამ საკითხზე მქონდა აზრი სათქმელი. ქვია ქართული სკოლა. როგორ აქამდე თათრული იყო თუ რაც იყო ყველა ერთიანად ერთმანეთის სიყვარულით ერთ სხვა ნაცია იყო თუ კუთხე იყო ეს სიყვარული გამოვაკალეთ უკვე თუ ჩვენ ქალბატონო ჩვენ დღეს და სათხოვარი თეში რომ 300 ლარი უნდა მიიტანო 300 გერა 30 ლარი ყველაფერს ითხოვს საზოგადო სკოლებიდან და 300 ლარში ზილობის საკითხი თუ ვაშარასწავლე და რო კითხა რა მეორე კლასის ვახთან მაგ საქმე ახლა მესამეში უნდა იაროს რომ ესედეს მიმატებელე როჩ გაიგო რა დონე მის კეთილი ჩვენ სამწუხაროდ სხვა თემებზე საუბრობთ ჩვენი შეკითხვები ჩვენი მსმენელების შეკითხვებმა ცოტა უფრო სხვა მიმართულება მიიღო როგორც ჩანს ეს იმის შედეგია რომ როგორც ქალბატონმა თქვა თავიდანვე არ უსმენდა გადაცემას ჩვენ საუბრობთ დღევანდელ გადაცემაში ძალადობაზე და არასათანადო მოპყრობაზე სკოლებში ერთი მსმენელია და ამით შევწყვეტთ მსმენელთა ზარების მიღებას გისმენთ გამარჯობა. მაქვს ძალიან დიდი თხოვნა. კი ბატონო. ბავშვის უფლებების დაცვაზე კარგია საუბარი, მაგრამ იქნებ უფრო მეტად დაუთმოთ. აი ნაკლებად იქნება ამის საჭიროება, ამაზე საუბარი, როცა უფრო მეტი დრო დაეთმობა. აი რა უნდა ქნას განათლების სამინისტრომ სკოლებმა, სადაც 30-31 ბავშვიზის არ იყოფიან ინგლისურზე, მათემატიკაზე, ანუ უცხო ენებსა და მათემატიკურ საგნებზე, რა უფლებებზე უნდა ვილაპარაკოთ? წარმოგიდგენიათ 31 მოსწავლე როზით, ღამე დაშტერებულები კომპიუტერებით და ტელეფონებით. ხალხო, რას მელაპარაკებით? სად ცხოვრობთ? სად დადიხართ? როგორი აგრესია თვითონ ბავშვებში ისე მეწოდება მასწავლებლები. მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს, რამდენმა აბიტურიენტმა ჩააბარა წელს პედაგოგიკაზე. აი რომ გახსნეთ ის მასწავლებელი. ისე მაინტერესებს ეს. იქნებ მოგვაწოდოთ ინფორმაცია. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ალბათ ქალბატონი თამარი გაგცემს პასუხს. მოდით წინამსმენელები მართალია გადავიდნენ ჩვენი თემიდან, მაგრამ ერთი გაჟღერდა რომ საბჭოთა პერიოდში არ იყო ძალადობა, რა თქმა უნდა, ცალსახად ძალადობა სამწუხაროდ ყოველთვის არსებობს და სამწუხაროდ ყოველთვის აუცილებელია მოუდუნებლად ბრძოლა ძალადობასთან. უბრალოდ დღეს მეტად ძალადობის პირობებში ალბათ წარმოუდგენელი იქნებოდა. უბრალოდ მთავარია რამდენი ფაქტი გაჟღერდება და აი როგორც ახლა დაიდო კვლევა, მნიშვნელოვანია რომ ესეთი კვლევები იყოს და საზოგადოებისთვის დამალული არ იყოს, რა მდგომარეობა არის და რა მიმართულებებზე უნდა ვიზრუნოთ კიდევ უფრო მეტად აქტიურად. რაც შეეხება ბავშვების არგუმენტს, რომ სადაც 31 ბავშვია, რა უნდა მოვთხოვოთ იქ მასწავლებელს და ჯობია ამაზე ვიფიქროთ. ჯერ ერთი მინდა გითხრათ რომ უკვე ვიფიქრეთ, ვინაიდან მართლა რთულია მრავალრიცხოვანი კლასის მართვა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ აქაც გამოვიყენოთ რაიმე სახის ძალადობა, რთულია, მაგრამ მიღწევადია, რადგან ჩვენ გვყავს ძალიან კარგი მასწავლებლები, რომლებიც წინა წლებში არ იყო რაოდენობრივი შეზღუდვა და 35 სამწუხაროდ 40 ბავშვიც იჯდა, თუმცა აღწევდნენ წესრიგსაც და ეს წესრიგი ხორციელდებოდა ბავშვისადმი პატივისცემით დაცვით, საინტერესო გაკვეთილი, საინტერესო აქტივობების შეთავაზებით. დღეს ტენდენცია არის იმისკენ მიმართული, რომ მოხდეს კლასების რაოდენობრივი შემცირება, რათა უფრო მეტი, ვინაიდან ჩვენ ინტერაქტიულ მეთოდიკაზე ვართ გადასული, გვინდა რომ ბავშვის მონაწილეობა იყოს მაქსიმალური, რა თქმა უნდა, მეტად უკეთესი იქნება, შედეგის მომტანი იქნება მცირე კლასი. შესაბამისად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, ჯერ რაოდენობა შეიზღუდა 30-მდე და მაქსიმუმ უკიდურეს შემთხვევაში, რომ ბავშვი სკოლის გარეშე არ დარჩეს იმ კონკრეტულ სივრცეში, სამინისტროსთან შეთანხმებით დასაშვებია გაიზარდოს რაოდენობა, დღეისათვის ნორმად მიჩნეული არის 25 მოსწავლე. მაქსიმუმი განსაკუთრებულ შემთხვევაში სამინისტროსთან შეთანხმებით არის 29 მოსწავლე. ამაზე მეტი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება იქნას დაშვებული კლასში. თუმცა მიუხედავად იმისა, თუ მოძალადე არსებობს, შესაძლებელია მან იცალადოს როგორც 5 ბავშვიან კლასში, ასევე რა თქმა უნდა მრავალრიცხოვანში, თუმცა ეს არც ერთ შემთხვევაში მიზეზი არ გახლავთ.
კეთილი და თქვენთან მქონდა ესეთი შეკითხვა ისევ ძალადობასთან და ძალადობის დაძლევის თემას რომ დავუბრუნდეთ. რას აკეთებს სახელმწიფო და კონკრეტულად განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ძალადობის შემთხვევების შესამცირებლად თუ არსებობს ძალადობის დაძლევის ერთიანი პოლიტიკა ზოგადსაგანმანათლებლო სივრცეში? მოგახსენებთ, პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ კვლევა, რომელიც სახალხო დამცველის აპარატის მიერ ჩატარდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან კიდევ ერთხელ მოახდენს საზოგადოების კონცენტრირებას პრობლემაზე. საზოგადოების მხარდაჭერის გარეშე ბუნებრივია ვერც განათლების სამინისტრო და ვერც კონკრეტულად სკოლა, ადმინისტრაცია და მასწავლებელი და ვერც ბავშვის მშობლები ვერ გაუმკლავდებიან ძალადობას ბუნებრივია, ხო? რა თქმა უნდა, მსგავსი სტრატეგია არსებობს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ სისტემატურ მონიტორინგს ვატარებთ სკოლების მდგომარეობის და შესაბამისად ძალადობის ფაქტები გამოვლენილიც ჰქონია და ბუნებრივია შესაბამისი რეაგირებაც მიეღულა. სწორედ ამიტომ რამოდენიმე წლის წინ ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად განისაზღვრა, რომ აუცილებლად უნდა მივაღწიოთ ბავშვისათვის უსაფრთხო ნებისმიერი ტიპის ძალადობისგან თავისუფალი გარემოს უზრუნველყოფას. ეს რა თქმა უნდა კომპლექსური მუშაობის შედეგი თუ იქნება და გარკვეული დროც არის საჭირო, რადგან ჩვენ თავად ვხედავთ, რომ საზოგადოების მიმღებლობა ძალადობაზე ძალიან მარტივია, ძალიან მარტივად უყურებენ, ტოლერანტულები არიან ნამდვილად, რა ძალიან სამწუხაროა. მასწავლებელიც, ჩვენც ყველა ჩვენგანი დირექციაც, მშობელიც არის საზოგადოების ნაწილი და ბუნებრივია კიდევ ერთხელ გვიხდება იმის მტკიცება, ცნობიერებაზე აქცენტის გამახვილება, რომ ძალადობა მიუღებელია და არც ერთი მიზეზით გამართლებული არ არის. ნუ პირველი როცა კომპლექსურ მიდგომებზე ვსაუბრობ და სტრატეგიაზე როცა ვსაუბრობ, აქ რა თქმა უნდა პირველ რიგში მნიშვნელოვანია მოსწავლეთა ცნობიერების, სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება, მასწავლებელთა და მშობელთა სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება. მოსწავლეების შემთხვევაში ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის სამოქალაქო განათლების კომპონენტის გაძლიერება და ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს, როდესაც მთავარი დაკვეთა საზოგადოების, თუნდაც აი დღევანდელი კვლევის შედეგის შემდეგ უნდა იყოს მთავარი დაკვეთა საზოგადოების, რომ განათლების სამინისტროსათვის რომ მაქსიმალურად მოხდეს სამოქალაქო ცნობიერებაზე აქცენტირება, პირიქით საზოგადოება სამოქალაქო განათლების გაძლიერების გაჟღერება სამწუხაროდ საფრთხედ აღიქვამს და სამინისტროს ადანაშაულებს სკოლისათვის და მოსწავლის ასაკისათვის რაღაც შეუფერებელი სწავლებების დაგეგმვაში. ეს ფაქტია სამწუხაროდ, დღესაც მიდის ხოლმე ამაზე მსჯელობა. გარდა მოსწავლის რატომ არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ნუ ვიქნებით მხოლოდ უფროსების, მხოლოდ მასწავლებლების და მშობლების იმედზე. საუკეთესო თავდაცვა ძალადობისაგან არის სწორედ სამოქალაქო ცნობიერება. და საკუთარი უფლებების რა თქმა უნდა, საკუთარი უფლებების გაცნობიერება, მეგობრის, თანაკლასელის უფლებების გაცნობიერება, რომ თავადაც ნუ მისცემენ, როცა შემთხვევაში უფლებას ნურავის, რომ მათზე იძალადონ. თუნდაც უხეში მოპყრობა იყოს და თუნდაც ნუ იქნება ფიზიკური ძალადობა. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია მასწავლებელთა გადამზადება. ნუ გადამზადებას გულისხმობთ გარკვეულ დონეზე, როდესაც მასწავლებელი მოძალადეა და ცემს ბავშვს, გადამზადებაზე ლაპარაკი არ არის თავისთავად ცხადია. მნიშვნელოვანია, რომ ამ პედაგოგმა, რომელიც ცემს მოსწავლეს, რომელიც შეურაცხყოფს სისტემატურად მოსწავლეს, დატოვოს პროფესია აუცილებლად. და მსგავსი შემთხვევები არაერთხელ ყოფილა. რამდენი პედაგოგი გადამზადდა? გადამზადდა აბსოლუტურად ყველა პედაგოგი პროფესიულ უნარებში, დღესაც მიმდინარეობს მათი სურვილის შემთხვევაში განმეორებითი გადამზადება და მნიშვნელოვანია, რომ ამ პედაგოგი მოდულში პროფესიული გადამზადების რა თქმა უნდა შეიცავს ეს მოდული აუცილებლად კომუნიკაციებს, მოსწავლეთა ასაკობრივ თავისებურებებს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, მანდატური სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური სამსახური ატარებს ძალიან მნიშვნელოვან ტრენინგებს. ყველა სკოლაში მოგეხსენებათ არ არის მანდატური და სადაც არ არის მანდატური, იქ ძალადობაზე პასუხისმგებელ პირად, რომ ბავშვის უფლებები დაიცვას, იდენტიფიცირება, მოახდინოს და რეაგირება შესაბამისი, არის გამოყოფილი სკოლის წარმომადგენელი. და 1600-მდე სკოლის მასწავლებელი გადაამზადეს ამაში, რადგან ძალადობა, რომ საფუძვლიანი ეჭვის შემთხვევაში ძალადობის გამოვლენა მთლად მარტივი შეიძლება არ იყოს, როდესაც არც ბავშვი უთვლის ძალადობას, არც მშობელი და არც მასწავლებელი ნაწილი კატეგორია, რა თქმა უნდა, ყველაზე უდიდეს ნაწილზე არ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, მადლობა ღმერთს და მათი გადამზადება მნიშვნელოვანია, გარდა ამისა ფსიქოლოგიური სამსახურს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ტრენინგი, რომელიც ეხება მოსწავლეთა ძალადობრივი ქმედების გამოვლენას და შესაბამისი რეაგირების განხორციელებას და ამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი თემატიკა, როგორც არის დაუშვათ კომუნიკაციის ფსიქოლოგია, აგრესიული ქცევის გამოვლენის და გამკლავების სტრატეგიები, გარდა ამისა დამოკიდებულების პრობლემებზეც მუშაობენ, კიბერდამოკიდებულებას, თუნდაც სამბაქოს დამოკიდებულებას და ასე შემდეგ და ამ მიმართულებით დაწყებულია ტრენინგები.
სამასამდე ფსიქოლოგი და პედაგოგი გადამზადდა და გაგრძელდება. ეს ერთ-ერთი კომპონენტია, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის მონიტორინგის სისტემა იყოს ძალიან დახვეწილი და ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ იგივე პასუხისმგებელი პირები ძალადობაზე, რა თქმა უნდა, საზოგადოების ნაწილი არიან და არ უნდა დაუშვათ. არ უნდა დაუშვან მათ, რომ ძალადობა დამალული და მიჭკმალული იყოს და და ბოლოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, არის მშობლებთან სწორი კომუნიკაცია. დამრიგებლების კორპუსის გაძლიერება, მეტი და სწორი კომუნიკაცია, მეტი დამზადება იგივე დამრიგებლების, რომ მშობლები იყვნენ სკოლის თანამდგომი სწორი გაგებით ბუნებრივია. ანუ ეს ყველაფერი ხორციელდება, რა თქმა უნდა, მეტად იქნება აქცენტირებული, თუმცა საზოგადოების ჩართულობა ამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და მსგავსი კვლევები სწორედ ამიტომ არის ფასდაუდებელი. ძალიან დიდი მადლობა. მაია, თქვენთან მაქვს შეკითხვა. პირველმა ქალბატონმა როდესაც დარეკა, ქალბატონმა თამარმა ნაწილობრივ გასცა პასუხი ამ შეკითხვას, მაგრამ მან ასევე იკითხა, როდესაც კონფლიქტი წარმოიშვება, რა უნდა ქნას მასწავლებელმა ასეთ დროს. აქ პირდაპირ მივადექით უკვე ამ საკითხს ბავშვთა დაცვის მიმართვიანობის პროცედურებს. კვლევამაც აჩვენა, ალბათ ეკა თქვენც გააკეთეთ კომენტარს ამ საკითხზე, რამდენად აქვთ გაცნობიერებული ეს კომპეტენციების საკითხი და ვის რა როლი აქვს რა მექანიზმებია ჩადებული შეგიძლიათ რომ ბავშვთა დაცვის მიმართვიანობის პროცედურებზე ხო ეს ბავშვთა დაცვის მიმართვიანობის პროცედურები ეს არის არსებული სახელმწიფო მექანიზმი რომელიც 2010 წლიდან ქვეყანაში არსებობს რომლის ფარგლებშიც ყველა პროფესიონალს რომელიც ბავშვებთან მუშაობს აქვს ვალდებულება რომ თუ ის დააფიქსირებს რომ ბავშვის მიმართ ხდებოდა ძალადობა ის ვალდებულია შეატყობინოს სოციალური მომსახურების სააგენტოს ამ ფაქტის შესახებ და იმ შემდეგაც უკვე სოციალური მუშაკები მივლენ ადგილზე შეისწავლიან სიტუაციას და მოახდინენ შესაბამის რეაგირებას. ანუ აი ამ პროცედურების მიხედვით თავად მასწავლებლებს და სკოლის თანამშრომლებს აქვს ვალდებულება რომ გამოავლინონ ძალადობის ფაქტები და მოახდინონ რეაგირება. და რასაკვირველი ეს სულაც არ გულისხმობს იმას რომ თქვა თავად ძალადობდეს ვიღაცა ბავშვზე, ხო ეს გამორიცხულია ასე რომ მათ თავად აქვთ ვალდებულება გამოავლინონ თუნდაც ოჯახში მომხდარი ძალადობის შესახებ და მოახდინონ რეაგირება. ეს მეტად მნიშვნელოვანი მექანიზმია და როგორც აღმოჩნდა, როგორც სახალხო დამცველის მონიტორინგის თანახმად, ასევე ჩვენი წინა კვლევების თანახმად, თქვენ ახსენეთ ბავშვთა მიმართ ძალადობის კვლევა და ჩვენ იმ დროს 2013 წელს ასევე შევაფასეთ ის როგორ მუშაობს ბავშვთა დაცვის მიმართვიანობის პროცედურები, ეს მექანიზმი. აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრს არ აქვს ინფორმაცია და არ იცნობს თავიანთ ვალდებულებებს აი ამ მექანიზმის თანახმად და ასევე მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ ხშირად იგივე სკოლის თანამშრომლები, მანდატურები, მასწავლებლები არ მიიჩნევენ ძალადობად, თქვათ, ერთჯერად ქმედებას ბავშვის მიმართ და მხოლოდ მიაჩნიათ რეაგირება იმ შემთხვევაში, თუ განმეორებით მოხდა ძალადობის მძიმე ფაქტი. აქაც გვაქვს იმ პრობლემასთან, და რითაც ჩვენ დავიწყოთ საუბარი, თუ რა არის ძალადობა, ხო? მათ არ აქვთ გაცნობიერებული რა არის ძალადობა და მხოლოდ მძიმე ფაქტებს მიიჩნევენ ძალადობა და თუ ეს განმეორებით მოხდა. ასე რომ ეს ასე არ არის მნიშვნელოვანია რომ მათ კარგად ჰქონდათ გააზრებული არა მარტო ამ სახელმწიფო მექანიზმით დაკისრი ვალდებულებები, არამედ ის პასუხისმგებლობა, რომელიც მათ გააჩნიათ როგორც სკოლის მასწავლებლებს და სკოლის თანამშრომლებს, როგორც ქალბატონმა თამარმა ახსენა, უკვე მიმდინარეობს ტრენინგები, თუმცა ასევე მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოსაზრებით, რომ ეს საკითხები იყოს ინტეგრირებული საუნივერსიტეტო პროგრამებში, რომელიც საფუძველზეც ხდება პროფესიაში შესვლა, ხო, ადამიანების და ჩამოყალიბება როგორც და ლიცენზირება როგორც პროფესიონალი პედაგოგების. და ასევე შეფასების დროს, ანუ როდესაც ხდება სერტიფიცირება, რომ სწორედ ამის მიხედვითაც ეს უნდა იყოს ერთ-ერთი კომპეტენცია, როგორც რაღაც სხვა უნარებთან ერთად ძალადობის პრევენცია, პოზიტიური პედაგოგიკა უნდა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპეტენცია, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს პედაგოგის შეფასება და მისი სერტიფიცირება შესაბამისად. ასე რომ ეს ცალსახად დაუშვებელი არის, თუ თქვენს კითხვას რომ დაუბრუნდე, თქვათ ჩვენ მსმენელის კითხვას, ახლა რა უნდა ქნას ამ დროს, ხო?
ეს როგორც ქაბუტობა თამრმა ასევე აღნიშნა, რომ ეს მისი პრობლემაა, პედაგოგის პრობლემაა, თუ ის ვერ ახერხებს ურთიერთობას ბავშვებთან და ხშირად გამოითქვა მოსაზრება, რომელსაც მე ვერაფრით ვერ დავეთანხმები, რომ ბავშვის ბრალია და მასწავლებელია ცოდო, არა ბატონებო, ბავშვია სწორედ ცოდო და ბავშვი არ უნდა გახდეს ძალადობის მსხვერპლი არც ოჯახში, არც სკოლაში და არანაირ დაწესებულებაში, იმიტომ რომ ბავშვი არის დაუცველი არსება, არის მცირეწლოვანი, იმიტომაც არსებობს ბავშვის უფლებები და ბავშვის უფლებათა კონვენცია, რომ დამატებითი ღონისძიებები გატარდეს ბავშვის დასაცავად, უფროსები დავიცავთ საკუთარ თავს და პედაგოგების დაცვისთვის არაერთი ორგანიზაცია არის შექმნილი, პროფკავშირი იქნება თუ სხვა ტიპის ორგანიზაციები, რომლებიც სწორედ ამისთვისკენ არიან მოწოდებული, რომ პედაგოგების უფლებები დაიცვან, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში საუბრობთ ბავშვებზე და მათ უფლებებზე და დიახ, მათ აქვთ უფლება, რომ დაცული იყვნენ ძალადობისაგან ყველგან, მით უმეტეს სკოლაში, ეს არის ის ადგილი, სადაც უნდა ხდებოდეს ბავშვის განვითარება, სოციალური უნარების ფორმირება და ასევე განათლება. თუ სკოლაში უსაფრთხო გარემო არ იქნა შექმნილი, აქ შეუძლებელია ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ბავშვი განათლებას იღებდეს ნორმალურად და მით უმეტეს ვითარდებოდეს მისი სოციალური უნარები, რომელიც შესაძლებელია აი ამ ძალადობის შედეგად ასევე ძალადობრივ ქმედებაზე იყოს დაფუძნებული. ასე რომ თავარი არის ჩვენი რეკომენდაციით, რომ მოხდეს სკოლაში ისეთი გარემოს შექმნა, პოზიტიური გარემო შექმნა, რომელიც ურთიერთპატივისცემაზე, თანამშრომლობაზე იქნება დაფუძნებული. ძალადობის პრევენცია კი ძალიან რთული და კომპლექსური საკითხია, მაგრამ ამას სჭირდება მუშაობა, პედაგოგთა მომზადება, გადამზადება და ასევე მოსწავლეები ჩვენი მოსაზრებით უნდა სწავლობდნენ თავად სკოლაში ისეთ ასე თქვა თვისებებს, რომელიც არის მაგალითად პრობლემების არაძალადობრივი გზით გადაჭრა, ტოლერანტობა, განსხვავებული აზრის მოსმენა, პატივისცემა, რომელიც მათ თავად დაეხმარება აი მნიშვნელოვანი უნარების შეძენაში, რომელიც თქვა სხვებთან ურთიერთობისთვის ან საერთოდ გამოადგება ცხოვრებაში. ის მნიშვნელოვანი თქვა ინტეგრირებული იყოს იმ სასწავლო პროგრამებში ყველგან და მასწავლებელს ქონდეს შესაძლებლობა და იმისი კომპეტენცია, რომ მათი ეს უნარები განავითაროს, რაც შეგვაძლებინებს იმას, თქვათ, რომ მივიდეთ აი ამ უსაფრთხო სკოლამდე, სადაც ბავშვიც და ყველაც იქნება დაცული და იქ შესაბამისი პირობები იქნება ბავშვის განვითარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ეკა, თქვენი კვლევის ერთ-ერთი კომპონენტი იყო, როგორც მახსოვს, უსაფრთხოების საკითხი, ხო? რამდენად როგორია აღქმა მოსწავლეებისა, რამდენად აღიქვამენ სასკოლო სივრცეს, როგორც უსაფრთხო სივრცეს? ეს შეკითხვა არა მხოლოდ მოსწავლეებისთვის იყო განკუთვნილი, არამედ პერსონალისთვის და რა თქმა უნდა, სკოლის პერსონალი უფრო მეტად დაცულად აღიქვამს სკოლის სივრცეს, სკოლის ტერიტორიას, ხოლო ბავშვების რაღაც გარკვეული პროცენტი მიუთითებს, რომ ისინი უსაფრთხოდ ვერ გრძნობენ თავს სკოლაში, იქ იყო სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით, მათ შორის იყო ბულინგი, უცხო პირების მხრიდან სკოლაში შეღწევა, ეგრეთ წოდებული გარჩევები, ანუ შიდა დაპირისპირებები სკოლაში და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს უსაფრთხოების განცდა ნაკლებია უფრო მეტად დიდ კონტინგენტიან სკოლებში, სადაც მოსწავლეთა გაცილებით დიდი რაოდენობაა. მცირე კონტინგენტიან სკოლებში ეს რიცხვები უფრო მცირეა, თუმცა აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის იყო ის, რომ მათთვის ვინ არის პირი, ვინც უსაფრთხოებაზე არის პასუხისმგებელი მათი აღქმით. როგორც მასწავლებლების ბავშვების დიდი ნაწილი მიუთითებდა, რომ ეს არის სკოლის ადმინისტრაცია, თუმცა პირადი პასუხისგებლობის განცდა, რაც ჩვენ ვერ დავინახეთ მასწავლებლებში, ესეც პრობლემად გვეჩვენება, რომ სკოლის უსაფრთხოება არის თითოეული მასწავლებლის, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, ძალადობის გამოვლენაზე გვჭირდება და ძალიან კარგია, რომ ყავს ერთი კონკრეტული ადამიანი, რომელიც ამაზე იმუშავებს, მაგრამ ის, რომ მასწავლებლები თავიანთ თავს არ აღიქვამენ, არ აიგივებენ სკოლაში, უკაცრავად, უსაფრთხოების უზრუნველყოფად, ეს არის პრობლემა. პრობლემაა ისიც, რომ ბავშვებმა არ იციან ვის მიმართონ ასეთ შემთხვევებში. უფრო სწორედ ყველაზე ხშირი პასუხი იყო, რომ რა აზრი აქვს. ვის მიმართო რა აზრი აქვს. აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მათ მოყავდათ ფოკუს ჯგუფის შეხვედრებზე მაგალითები, როდესაც მასწავლებელი ჩაირია ერთ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ეს შემოიფარგლა მხოლოდ იმ ერთი კონკრეტული კონფლიქტური სიტუაციის განმუხტვით და შემდეგ უფრო მეტად გაძლიერდა მათ მიმართ ძალადობა, იგივე თანატოლებს შორის ძალადობას გულისხმობ, რადგან ეს ღონისძიებები, რაც იმ მომენტში მასწავლებელმა დირექციამ გაატარა, იყო მხოლოდ ერთი კონკრეტული ფაქტის ირგვლივ და ისინი არ მიუდგნენ სისტემურად.
არ დაიწყეს მუშაობა პრევენციაზე, განმეორებითი ძალადობის პრევენციაზე და აღკვეთაზე. ეს არის ერთი მიზეზი, მეორე მიზეზი არის სტერეოტიპული დამოკიდებულება, რომ როგორ ვისაუბრო მე ჩემი კლასელის ან ჩემი სკოლელის მხრიდან ჩადენილ ფაქტებზე, თუმცა უფრო მეტად ეს დაუცველობის განცდით არის განპირობებული. როდესაც მათ ისაუბრეს, მათ აქვს ცუდი გამოცდილება იმის, რომ როდესაც პრობლემაზე ისაუბრეს, თუ როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვების განცდა, რომ მათ არ უსმენენ. ერთ-ერთ შეხვედრაზე თქვეს, რომ დიახ, უგულებელყოფა მათი აზრის. მაგალითად, ერთ-ერთ შეხვედრაზე თქვეს, რომ სანამ კლასში მერხები არ ავაყირავეთ, ეს ამბობდნენ ბავშვები, მანამდე არავინ არ მოგვისმინა. არის შემთხვევები, როდესაც მიუთითებენ, რომ სკოლა მიცის მასწავლებლის მხრიდან ძალადობის შესახებ, მაგრამ ცდილობენ ეს ჩაკეტილ, ასე ვთქვათ, წრეში გადაწყდეს და ამის შესახებ არ ისაუბრონ და რა თქმა უნდა, ეს უფრო ამძაფრებს ფონს. ჩვენ რაც ანგარიში გამოვაქვეყნეთ, ხშირად გვესმის, რომ ოჯახში ძალადობენ ბავშვებს, ახლა საკუთარი მშობლები ცემენ და ხა მასწავლებლებისგან რას ვითხოვთ, ხო? ჩვენ იმას ვითხოვთ, რომ ეს ბავშვები ძალადობას იმდენად რუტინად აღიქვამენ, არც აღიქვამენ, რომ ძალადობა ჩვეულებრივი კომუნიკაციის ფორმად მიაჩნიათ მათ უკვე ყურის აწევაც და ყვირილიც და ეს არის მთავარი პრობლემა. მათ განსხვავება უნდა დაანახოს სკოლამ და სკოლა უნდა იყოს ის სივრცე, სადაც ბავშვი მიხვდება, რომ იცი რა მე თუ სახლში მცემენ, ეს ცუდი რამეა, მაგრამ არავინ არ ესაუბრება. აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ფორმალური განათლების ნაწილი გარკვეულწილად არის ადამიანის უფლებები, ბავშვის უფლებები, თუმცა ეს არ არის სიღრმისეული, ეს არ მოიცავს არაფორმალური აქტივობების, ასე ვთქვათ, სიმრავლესაც, რაც ბავშვებს თუნდაც ბულინგთან დაკავშირებით გარკვეულ, ასე ვთქვათ, შემოშიაქმნებინებდა თავად ბავშვებს, რომ ეს არის მიუღებელი. ხშირი იყო ასევე შემთხვევები, როდესაც გამოვლინდა განსხვავებული ჩაგვრა ან მოსაზრების, პრესტიჟულ უბანში, არაპრესტიჟულ უბანში ცხოვრების, კარგი მოსწრების ან ცუდი მოსწრების გამო და რაც მთავარია ჩვენს წარმომადგენლებთან შეხვედრისასაც იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც სკოლის დირექციის მხრიდანაც იყო მსგავსი სტერეოტიპული გამონათქვამები, სოციალურად დაუცველი ბავშვის მიმართ და სხვა, ასე ვთქვათ, დაუცველი ჯგუფების მიმართ. და საქმის წარმოებაც დაიწყო. დიახ, მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ის სისტემური 47 შემთხვევაზე ჩვენ დავიწყეთ საქმის წარმოება, ეს არის ის შემთხვევები, რომლებიც იყო იდენტიფიცირებადი, განგრძობადი ხასიათის მატარებელი, ან უკვე მომხდარი, მაგრამ შეიძლებოდა რეაგირება, ასევე მომზადდა ერთი რეკომენდაცია ერთ-ერთ სკოლასთან მიმართებით და დანარჩენი, ასე ვთქვათ, ის რაც არის ძირითადი მიგნებები წარმოდგენილია სპეციალურ ანგარიში რეკომენდაციებთან ერთად. თქვენი კვლევის მიხედვით, რაიმე სხვაობა ხომ არ ყოფილა გენდერული ხასიათის ან ასაკობრივ ჯგუფებში, სად უფრო მეტად ვლინდებოდა? კი, ჩვენ გვქონდა მსგავსი კრიტერიუმები კვლევის მეთოდებში ჩადებული, თუმცა არ გამოვლინდა რაიმე ესეთი განსხვავება, ეს ეხება ხშირად გვისვამენ ხოლმე კითხვას მასწავლებელთა ასაკობრივ კატეგორიებზე, ეს არ გამოვლინდა, რომ ეს გარკვეული რაც შეეხება მოსწავლეებს, ხშირია მცირე წლოვანი, ანუ დაწყებითი კლასების მოსწავლეების ჩაგვრა. მაგალითად, გამოვლინდა ისეთი თავისებურებანი, როგორიც არის, რომ ვთქვათ, ჩხუბში ჩართვა ეს ერთ-ერთი ფორმაა ძალადობის, რაც ბავშვებს შორის ხორციელდება. ძირითადად დაბალ კლასებში მყოფი ბიჭების ჩხუბში ჩართვა ხდება უფროს კლასელების მხრიდან. თუმცა გოგონებთან მიმართებით არის განსხვავებული სტერეოტიპები და განსხვავებული ბულინგის ფორმები. თუმცა რამე ესეთი არსებითი არ გამოიკვეთა. მაგრამ საინტერესოა, რომ ბავშვები ამბობდნენ, რომ ერთი და იგივე ფაქტის გამო ბიჭები ხშირად უფრო მეტად ისჯებიან მასწავლებლების მხრიდან, ვიდრე გოგონები. ამ პირიქით გოგონებს უფრო მეტად სთხოვენ გარკვეულ დისციპლინური რაღაცების დაცვას, ვიდრე ბიჭებს, იმიტომ რომ ბიჭია. აი ესეთი თავისებურებანი გამოიკვეთა, თუმცა ეს არ იყო მნიშვნელოვნად განსაზღვრელი. მთავარი ჩვენთვის არის ის, რომ ეს პრობლემა არის საქართველოსთვის დამახასიათებელი პრობლემა და ჩვენ ანგარიშის შედეგები შეგვიძლია განვაზოგადოთ და ვთქვათ, რომ ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულებებში გვაქვს ჩვენ ასეთი ვითარება სისტემური ხარვეზების კუთხით. და რეკომენდაციები სახალხო დამცველის. მთავარი რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, არის საქართველოს მთავრობის მიმართ, რომ ყველა პროგრამას, ყველა სამოქმედო გეგმას და კანონმდებლობას გამჭოლ ხაზად გასდევდეს ამ საკითხის რეგულირება, თუმცა განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიმართ, რომ უფრო მეტი ძალისხმევა უნდა მიემართოს, რაზეც ქალბატონი მაია საუბრობდა, არა ძალადობრივი გარემოს ჩამოყალიბებას, პედაგოგთა კვალიფიკაციის, კომპეტენციის ამაღლებას. თქვენ მეკითხებოდით, რამდენად იციან პროცედურების შესახებ, ძალიან მცირე პროცენტმა იცის არსებული
რეგულაციების შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ რიგი ტრენინგებისა ტარდება. ეს არ არის საკმარისი. ეს საჭიროებს სისტემურ ცვლილებას, სისტემურ გადამზადებას და უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამებში ამ საკითხების ინტეგრირებას, ანუ პედაგოგთა მომზადების პროგრამებს გულისხმობ, მათ შორის პროფესიულ პროგრამებში. ეს არის ჩვენი ძირითადი რეკომენდაციები, რაც ანგარიშის მიხედვით გვაქვს. კეთილი, ჩვენი გადაცემა სრულდება. გადაცემის დასრულებამდე 2 წუთი გვაქვს. შეგიძლიათ რომ თქვენც კიდევ ერთხელ მიმართოთ ჩვენს მსმენელს. გამოდევან თამარ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში თუ შეიძლება ერთ კომენტარს გავაკეთებ, ეკას დავეთანხმები იმაზე, რომ არაფორმალური მიმართულებით გააქტიურება სკოლების ძალიან მნიშვნელოვანია. იქნება ის სამოქალაქო კლუბების გააქტიურება, თვითმმართველობების და ასე შემდეგ და ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ თავად სკოლებიც იაქტიურებენ, არ დაელოდებიან მაინდა-მაინც სამინისტროსგან გამოცხადებულ კონკურსი იქნება თუ რაღაცა სხვა აქტივობა პროექტები და ასე შემდეგ. და მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ კიდევ ერთხელ უნდა მოუწოდოთ სკოლებს, მასწავლებლებს, რომ სკოლა ბავშვისთვის არის, რა თქმა უნდა, მეორე ოჯახი არის, შესაძლებელია გაცილებით მეტი, წესით უფრო მეტი ცნობიერებასთან დაკავშირებით მეტი საზრდო უნდა მიიღოს სკოლაში, შესაძლებელია ვიდრე ოჯახში, ხო? განათლების სამინისტროს და სკოლას აქვს განსაკუთრებული ფუნქცია, როცა მას შეუძლია შეცვალოს საზოგადოება, ალბათ ცვლილება სწორედ სკოლიდან უნდა დაიწყოს. შესაბამისად, მათგან ალბათ დახმარებაც უნდა ვითხოვოთ ერთგვარად, რომ მხარი დაუჭირონ ნებისმიერ წამოწყებას და ძალადობის ფაქტების მაგევრად იქნებ ყველამ ერთად მოვახერხოთ ის, რომ მართლა კეთილგანწყობილი ბავშვზე ორიენტირებული გარემო იყოს სკოლაში და მშობელს და ბავშვს არ უნდა ქონდეს დაუცველობის განცდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ხო? მაშინ, როდესაც ფაქტიურად ყველაფერი არის მიმართული ამაზე, ნურავინ ნუ გაექცევა პასუხისმგებლობას, ნურს ბავშვი, ნურს მშობელი, ნურს მასწავლებელი, მე რა რომ მათემატიკას ასწავლე და არ ხან დირექცია. ყველას მოვალეობაა, რა თქმა უნდა, ბავშვის უსაფრთხოებას და მის კეთილდღეობაზე ზრუნვა. დიდი მადლობა და მაია, თქვენც ხო, ბავშვი დაცული უნდა იყოს ძალადობისაგან, ეს კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ და სახელმწიფოში ყველა მიმართულება, ეს იქნება კანონმდებლობა, სისტემა, სკოლა, მანდატური მასწავლებელი, ყველა ამ სფეროში უნდა იყოს ისეთი რეგულაციები, რომელიც ბავშვს დაიცავს ძალადობისაგან. და რასაკვირველია, ჩვენ სკოლაზე ვსაუბრობ და მაინც უნდა ხაზი გაუსვა მე ასევე მასწავლებლის კვალიფიკაციას და კომპეტენციას, ხა შეიძლება მასწავლებელი ძალადობრივ ქმედებას მიმართავდეს და თუ ეს ამას ჩადის, ესე იგი ის არ არის კვალიფიციური პედაგოგი და მასწავლებელი და ის ვერ ახდენს კლასის მართვას და ეს მისი მინუსია და მაშინ ალბათ რაღაცა გარკვეული ზომები უნდა მივიღოთ და ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, მნიშვნელოვანი ინტეგრირებული იყოს მასწავლებლის მომზადების, გადამზადების, საუნივერსიტეტო განათლების და შეფასების პროგრამებში და ჩვენ როგორც საზოგადოებამ ყოველთვის უნდა ამოვიღოთ ხმა, როდესაც ჩვენს გვერდით ხდება ძალადობა, ვიაქტიუროთ და დავასრულოთ ბავშვთა მიმართ ძალადობა საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, მაია ქურციკიძე, გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ეკა სხილაძე, საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე, თამარ მალაზონია, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პოლიტიკისა და პროგრამების სამმართველოს უფროსი იყვნენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. სტუდიაში მედეა იმერლიშვილი მუშაობდა, უფლება და თავისუფლება მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებას. ნახვამდის. უფლება და თავისუფლება.